მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ვთამაშობ ისევ GTA 5-ს და დღევანდელი ვიდეო მინდა დავუთმო მხოლოდ მანქანებს. მოკლედ ახლა ვარ ჩემს ერთ-ერთ აპარტამენტში, უпроსორად ჩემი აპარტამენტის გარაჟში და როდესაც ახლა შემოვტრიალდები GTA 5 გალაგავს სასტიკად. იმიტომ რომ მინდა გაჩვენოთ აი ეს მანქანის მოდები, რომლებსაც დიდი მასწავლება აქვს GTA 5-ზე, ამიტომ ლაგავს, როდესაც ამდენ ახალ მანქანაში ვარ, ახალ მანქანებთან უпроსორად. აი ნახეთ, BMW, Mercedes ისე BMW, იქით Chevrolet, Lamborghini, Mazda RX-8, Nissan GT-R, იქით კიდევ Ferrari, ეს რა არის, არ ვიცი, ეს ლურჯი და იქით კიდევ Ferrari. მოკლედ, მოდი ახლა მე ავირჩევ შავ BMW-ს, ბევრი საყვარელ მანქანას. აჰა. როდესაც გამოვიდი გარაჟიდან ნახეთ აღარ ჯედავს, იმიტომ რომ აღარა ვარ იმდენ მანქანებში თიწუთი და წინა gameplay-ის ვიდეოში დაგკვირდით რომ ჩავაგდებდი დრიფტის მოდს და გიჩვენებდით თუ როგორი იყო და შევასრულეთ ანაპირები. მოკლედ ცოტა გაუგებარი მოდი იყო თავიდან, მაგრამ ახლა უკვე აღარ მიდირს მართვა დრიფტით და მოდი ჩავალ ახლა გზაზე. ჩვენებთ როგორი არის სწორ გზაზე დრიფტის მოდი. აი, ეს უნდა დააჭირო ორივეს ერთად და ეს რომ გადავიყვანო ახლა, აი ხედავთ ზემოთ კუთხეში 200 არის აყვანილი, რომ მოვიყვანო ბოლომდე, მანქანა რაღაც საოცრებას იზამს. ამიტომ ჯობია ასე ვიარო. პრინციპში დრიფტის მოდი ამ BMW-ს არ უხდება, რაღაც კარგად ვერ ადრიფტავებს BMW და შემდეგ გაჩვენებთ Mercedes-ით როგორი არის. Mercedes-ი როგორ დრიფტავს. ესეც კარგი არის, მაგრამ Mercedes-ი შედარებით უკეთესად დადის BMW-სთან შედარებით, ხო? და შედარებით კიდევ უფრო სწრაფად დადის. ვახ. ძლივს დავამოყარე ამ დრიფტის მოდზე თამაში. აი მომენტებში უნდა გათიშო, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან მოსრიალდეს. მაგალითად ახლა გავთიშე, ახლა ისევ ჩავერთე. მარტივი დასაყენებელიც არის. აიგე. ოპა! ამას ნახდა არ ველოდი. საღო. მანქანა გადარჩა. ახო, გაკეთებული იყოს ეს მანქანა და მაგიტომ მაგრამ როგორც იცით მე BMW არ მომწონს, ამიტომ პრაშაი. ახლა ის BMW წავედით და ახლა ჩამოვაგდოთ Mercedes-ი. აჰა. აუ პოლიცია მინდა და კიდევ ასე. ხო, სად არის ახლა გიჩვენე vehicles, cars და სპორტში, ხო. ფელცერი. აი ნახეთ. როგორი არის Mercedes-ი AMG. იქით კი საწოდავთ BMW იწვის. მოდი ჩავჯდეთ. სალონიც კარგი აქვს. მოიცადე. ეს რა არის? ხო, კარგი. გადავთავ. ასე წავედით. სიჩქარე შედარებით უკეთესი აქვს ამას. მოდი ახლა. ხო, შევიდრით, ჯობია და შემდეგ რაღაცას ჩვენებთ კიდევ. მოდი გავასწორო ჯობია. აჰა, გავახკარგა შევიდოდი. აჰა, გადაჭერდი. ნახეთ, Mercedes-ი აშკარად უკეთესად შედის. აჰა. ეს მოჭიდება აქვს რაღაც. აი ნახეთ როგორი არის просто. It was at this moment that Nathan knew he fucked up. No, fuck. I'm fucked up. Bitch. წავედით.
ესე იგი, ეს არ არის მხოლოდ ის, რაც უნდა მეჩვენებინა. ჩავაგდე შეჯიბრის მოდი, ზოგადად დრაგის მოდი თუ რაღაც. და გადავინაცვლებ იქ. და უკვე იქ მანქანები უნდა ავირჩიო. ჩემს გემოზე არ იქნება. აქ რა მინდა? არც აქ. ნუ ეს იყოს დაღენებული location-ი. და სად არის ახლა ესენი? აი პირველი არის ეს. დავეთით. Go to market. აი როდესაც ეს მოდი ჩავაგდე. როდესაც მოვალ აი აქ დანიშნულების ადგილას ჩდება აი ასეთი რაღაც წრე, რომელიც ანათებს და აჰო. ეს არის მოტოციკლეტებით კონგაობა უბრალოდ. და მოდი ავირჩიოთ ახლა. ეს იყოს. მოდი ავირჩიო შევცვალო ფერი. მოდი იყოს ეს. და აი ეს მოტოციკლეტები არის მხოლოდ და იყოს ეს. ესე იგი number of opponents. ანუ რამდენი მოწინააღმდეგე მინდა რომ იყოს 5. დავიწყოთ. აი ნახეთ. კარგი მოდი არის სამეთანხმებით ალბათ. სპეციალში კარგი არის, მაგრამ ამ გზაზე დავილეწები, უეჭველი ვიცი. სტაბილური არის, კარგია. დავიწყოთ. ამით ახლა ყველას მოვიგებ. აუ რა ვქე. აუ. აუ რა დამემართა ის. მას მოვიგებ მეთქი და იმენ წავაგეს რა. ამოხდა. ხელახლა მაწყებინებს. კარგი დავიწყოთ ხელახლა. მოდი ეს first person-ი. არ ვიცი რამდენად გამომივა, მაგრამ სადოთ. ასე უგეთესი არის სათამაშოც. აიმე რა შვება უკრაინა. ახლა ასე. და კიდევ ხომ მინდოდა მეთქვა რაღაც იმის შესახებ, რომ გამომაგდა 400 subscriber-ი. ახლა ვარ 1420-ზე მგონი. და ყოფილიყავი 1800-ზე, ამედზე. მაგრამ გამომაგდა იმის გამო, რომ ანუ ისეთი ჩანელები, ბლოგებიან, რომლებიც არდებენ ვიდეოს მხოლოდ subscribe-ებენ სხვის channels, ლაიქებენ სხვის ვიდეოს და საკუთარ არხზე არ აქვს არანაირი აქტივობა. სწორედ ამიტომ გამომაგდა 400 subscriber-ი. თავიდან დავიბენი მეთქი რა არის და მოვიდა მეთქი. ან subscribe-ი მიცეს ჩემ არხზო, ჩემს არხს ყო, მაგრამ 1 საათში 400 subscriber-ი როგორ უნდა გამოვგლებოდა და შემდეგ დავარკვიე იქით-აქით და გავიგე ისი ბრალიც იყო. და ეს პატარა ინფორმაცია მათთვის ვინც არ იცის. თუ რატომ გაუქრა საკუთარ ჩანელზე subscribe-ები. ამასობაში მე უკვე საკმაოდ კარგად მივდივარ. ესენი ეძახე და კარგად თამაშობ გონი. შედარებით უგეთესად უკვე ჩვეულებრივ რეჟიმში. აჰა, სანამ საქართველოში ხას. იქით არის. ვახ, უკან შევსულა რაღაც არის. აჰა, გამიმარჯვე. 100% იქ დაიმდრა ვიღაც, კარგი. დავასრულეთ. აკას გამაფარე მეთქვი რა არის ეს ხო? მოიხსენი. აჰა. ახლა მოდი წავედით ახლა სად? გონი აქ. ხო, აქ წავალ. აქ არ ვიცი რა ხდება. აქ მგონი ის კამერა ის. აქ off-road-ია? კი. აქ off-road-ი არის. აუ, shit. აუ, სულ ესე მემართება რა, მოგლედ რაღაც ბაგი არის ამ ადგილას. off-road-ის მამში ახლა GTA 5-ის გადატვირთვა მომიწევს. კარგი არა უშავს დამელოდეთ ხალხო. დავბრუნდები ამ წუთში. აი დავბრუნდი ხალხო ისევ. თამაშმა გამიქრაშა. იმიტომ რომ აღარ გახსნა თუ რა მოვიდა არ ვიცი. განცემი აქ წამსვლელი აღარ ვარ თუ აი აქ. და მოდი ახლა წავალ აქით. ნახოთ რა ხდება. Okay, let's go to market. აჰა. ასე ხამითაც შეიძლება გონგავი. ეს მომწონს დომინატორი. ეს არა. იყოს ეს.
რომელი დავაყენო? ეს ასე. ახლა 3 და 2 კრუგი იყოს. წავედით. ციცოა კარგი. ისეც ფიც პესაში რა თქმა უნდა. აკეთ როგორ გამომივა. და ეს ჩვენები ვაკეთებთ შეიძლება დრიფტის მოდიც გამოვიგონო. არა დრიფტის მოდი ახალ გამოგივა ნამდვილად. ვიღაცა მოგდა მგონი იქით კიდევ. აი მე რა მიქნეს. ორბალი არ მივარდა. და გავიმოჭო. სათიში. ოკეა. გადადიქციდან ამის. აი მე. აუ რა სვაკეთებ. ერთი მანქანის გადაგდების გამო დავისაჯე და ორ მაგალას. ნახოთ აბა 3 გოდლით თუ გავიმოჯებ. დავასარიგე. კონი გარდად მივდივარ. ნამდვილად კარგად მივდივარ და აქ თვითონ შევიდე. არა. აი რა. მოდი შენ. მე თუ აქვს 3 ბორბალი თქვენ რატომ ამიგაკონდეთ? ეს ახლა რა უშოს ვინაკლე მაგრამ უნდა გავიმარჯვო ვიდეოს ისე. უნდა დავდებ. Fuck this shit. ორ მაგამას დაჟი ამის. ფინიშის ხაზი. პრაშაი. მოვიგე. აი მოვციდე. ერთი წუთი დავზადე. წამი პოზიცია პირველ ადგილას გავედი. კარგი, მოდი ახლა წავიდეთ კიდევ სხვა ადგილას. სხვა. აი ეს რა არის? მოიცა აქ არ ვარ ნაყოფი. წავედით აბა. A car is needed to enter this street race. მანქანა არის საჯირო. აზარი არა. Vehicles, cars, სპორტულები და აი ესეც. ასე. წავედით. ისთვის მყავს Mercedes-ი. $500 გადავიხდი, კარგი. ვინები მოვიდნენ აბა? მე თეთრი წომალი ვარ. ნახეთ რა მანქანები გაიჭრა. ნახეთ ჩემსავით Mercedes-ები. აქეთ და წინ. ახლა დავერხა მე. არა უშავსაკაც უნდა გავიმარჯვო, როგორმე უნდა გავიმარჯვო. კარგი რა. აუ ამეჩია კომენტი. ეცნა მომდო გაიცი რა. მე გადავიდოდი. აუ მე ხო შემიძლია. გადამარვიდებ შენელები აქვს. ჯერჯერობით მომწდება. კარგად მიდივა. კარგი. მგონი ახლა შეჯიბრსაც რომ დავახტარებ. შევწყვიტა ვიდეოს გადაღებას. დომა არ ამგონია ეს მალე რომ დამთავრდეს. არ ამგონია მალე რომ დამთავრდეს და ესენი კიდე რას მისვიშვებიან როსტო. ეს მანქანა Mercedes-ი ჩავაგდე. ერთ-ერთი მანქანის ნაცვლად, ანუ არ პროფესორად არ მომწონდა რა. მოდში იყო ასე რომ Feltzet წვლიდა ეს მანქანა და სიჩქარეც მოუმა და ადონი ჩავაგდე კიდევ ამისი. აუ, ესენი რა შვებია ჩემი. მას რო დავცხო? შეწება ვითომ? ზოლა. აუ შეწდა. ამის. კარგი რა. კარგი ახლა გამიმარჯვებ ვეჯენ. საკამდე არის არ ვიცი. კარგი ნახელაზე ვიყავი და სადამავრუნა ისე. მაგრამ ახლა უნდა გამიმარჯვებ ვეჯენ. ასე. მოკლედ ხალხო კიდევ ერთი რაღაცის თქვა მინდა. აი დავრუნდი და
ვიდეო და მეთქვა რომ ახლა მომავალში ვაპირებ გათამაშების ჩატარებას, ანუ რამოდენიმე მომხმარებელმა დაწერა ის რომ გათამაშებას თუ ჩაატარებო და იმათ საყურადღებოდათ თქვენს საყურადღებოდაც ვამბობ რომ ვაპირებ ჩავატარო გათამაშება და თამაში იქნება Left 4 Dead 2. ნუ ისეთი კარგი თამაშიც არ არის, მაგრამ პრინციპში ონლაინში კარგი თამაში არის, ხალხი მუდმივად არის და $12 მგონი რაღაც ფული არის. ანუ ისეთი პონტი იყო რომ ფაზაკლების დროს ვიყიდე ორ-ორი თამაში, ერთი ჩემთვის, ერთი გათამაშებისთვის და მეორე თამაშიც მაქვს კიდევ შემონახული, რომელსაც ასევე გავათამაშებ. ოღონდ როდესაც გათამაშდება ეს პირველი თამაში და გათამაშების ვიდეოს დავდებ ალბათ დავდებ. ხო, ამ ვიდეოს როდესაც ჩავწერ, ავტვირთავ YouTube-ზე, ექნება საკმარისი ნახვა. გამოიწერენ ჩემს არხს. შემდეგ დავდებ გათამაშების ვიდეოს. აი დავბრუნდი. მეგონი ბოლო ადგილას ვარ, ბოლო ადგილას ვარ. მეოთხეზე ვარ. აი მე ახლა დავინეწე. რა მეოთხეზე ვარ. კიდევ ბევრი დარჩა. ბევრი დარჩა ნამდვილად. და სანამ გათამაშების ვიდეოს დავდებ, იქამდე კიდევ ერთი ვიდეო უნდა დავდო, ისის GTA 5-ზე. და შემდეგ ვიდეო იქნება Flash-ის მოდზე, ანუ Flash-ის და Hulk-ის ომი. ვიკლები Flash-ი, და ვებძოლო Hulk-ს. მედია ისიც საინტერესო გამოვა. აუ, დავილეწე რა. აი ხალხო დამუნდია ნახეს საიდან გავუსარი ამ მანქანებს და როცა დამთავრდება ალბათ ეს შეჯიბრიც მეღირსა ეს მე ვაიმე $1000 თუ $100 რისკს ოპეიზე კანე ფორზე დეი აუ $100 ნაფერი არ აჩვენებს მაგრამ რატომ გამომატება ფინიში თუ არა ის ფინიში კი არა ბოლების მაგი ყოფილა კიდევ ერთი ფინიში აი სად არის ფინიში სად არის ფინიში ახლა არ უნდა დავაკეთო მოვიდიო კაფან ეს როგორ შევიყვანე მანქანა პირველი ადგილი გავიმარჯვე მაგრამ მანქანა რას გავს ნახეთ მოვედი მე აქედან autosave იყოს ახეთ რას გავს პროსტო მანქანა კარგით ხალხო დღევანდელი ვიდეო gameplay დასრულდა აქ ამ დახლე წილდამტვრევი მანქანასთან და როგორც მე ვესტაიმართა ზუსტი Прощай, Mercedes. Teraz zostawiam video. იმედია მოგეწონათ ვიდეო და თუ ასე არის და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, დაგლიგეთ რეკლამებზე და ვინც პირველად არის ჩემ არხზე, ვინც პირველად უყურებს უბრალოდ ჩემს ვიდეოს, შემოდით ჩემს არხზე და გადაათვალიერეთ წინა ვიდეოებიც. პოლიციაც ამეგიდა და მოგლედ ნახვამდის. მაგრამ ერთი წუთი Bach. Was ist მეორე? შეიძლება თამაშიც. აი ახლა გამდილას არ გადავიხარით.